ახლა ჩვენ სადაც ვართ, ეს გახლავთ ისტორიული სამუხრან ბატონოს ცენტრი. სამუხრან ბატონო უძველესი წარსულის მქონე მხარეა, მაგრამ ოფიციალურად თვითონ ეს სათავადო ყალიბდება მე-16 საუკუნის 10-იან წლებში, 1512 წლიდან. აერთიანებდა 60-მდე სოფელს და წარმოადგენდა საქართველოს ცხოვრებაში ერთ-ერთ პოლიტიკურ, სტრატეგიულ, ეკონომიკურ პლაცდარმს, ესეთი მუდმივად იყო ფუნქციურად დატვირთული. ეს ივანე მუხრან ბატონი წარჩინებულ თავადის გარდა გვევლინება, ასე ვთქვათ, ერთ-ერთ პირველ კაპიტალისტადაც, სამთავრობო მრეწველობის დიდი პროცენტის მფლობელი იგი და საქართველოს ისტორიაში გარდა მაგისა შესულია ის როგორც ცნობილი დიპლომატი. გეორგიევსკის ტრაქტატს ისაწერს ხელს გარსევან ჭავჭავაძესთან ერთად. მუხრან ბატონები ყოველთვის გამოირჩევიან მეფეთა ერთგულებით. მიუხედავად თავიანთი ეკონომიკური თუ ესეთი ფუნქციური სიძლიერისა, ისინი არასოდეს არ აცხადებენ პრეტენზიას საქართველოს ტახტზე და გამოირჩევიან მეფეთა ერთგულებით. ეს გახლავთ ცნობილი ივანე მუხრან ბატონის სასახლე, რომლის მშენებლობაც მან დაიწყო 1875 წელს საფრანგეთთან დაბრუნების შემდეგ თავის მეუღლე ნინო დადიანთან ერთად. ნინო დადიანი გახლავთ ცნობილი სამეგრელოს უკანასკნელი მთავრის დავით დადიანის და, რომელიც 1826 წელს ითხოვა ივანე მუხრან ბატონმა. სასახლე რამდენჯერმე განიცადა სახეცვლილება, როგორც თვითონ ივანე მუხრანის ცხოვრების პერიოდში, ისევე მას შემდეგ. სამწუხაროდ ეს რიტმი სასახლის ესეთი ბობოქარი ცხოვრების მოიშალა ივანე მუხრან ბატონის სიკვდილისთანავე, 1895 წლის 11 მაისს გარდაიცვალა. და 1897 წელს კონსტანტინე ივანეს ძე, რომელიც დიდ ვალებშია უკვე გადავარდნილი, იძულებულია გაყიდოს ეს სასახლე თავის მამულებთან ერთად. 780,000 მანეთად გაიყიდა, სახელმწიფო ხაზინამ შეისყიდა. იგი შემდგომ გადადის ის რაღაც უწყებიდან უწყების ხელში. საბჭოთა მმართველობის პერიოდში ბედის ირონიით აქ ილია ჭავჭავაძის მკვლელი გიგლაო ბერბიჭაშვილი ბინავდება, ასე ვთქვათ, მას აქვს თავისი კანტორა, ხდება ეტაპობრივად ძარცვა, იძარცვება გადის აქედან უნიკალური ავეჯი სხვადასხვა და საბოლოოდ წერტილი დაესვა სასახლის არსებობას, როცა გვარდიის შტაბი განთავსდა, თენგიზ კიტოვანის შტაბი გახდა თან მიდამოებში. ანუ აი ეს ცნობილ ჩაკულოს სიტყვები: ჩაუხდეთ მუხრან ბატონს და თავს დავანგრიოთ ბანია, მაქსიმალურად აუსრულეს ივანე მუხრან ბატონს. სასახლის რეკონსტრუქცია დაიწყო ფაქტიურად ჩატო მუხრანის დაარსებისთანავე. ახალი სამშენებლო კომპანიამ განახორციელა აქ საკმაოდ გრანდიოზული და ურთულესი სამუშაოები. ძალიან რთული იყო სასახლის აღდგენა. როგორც ხედავთ, ის როგორც იქნა წარმოუდგა მნახველს გარედან უკვე პირვანდელი სახით. არიგებ ჩარიგებულიო.
Მუხრან ბატონის სასახლის ღვინის მარანში, რომელიც მან აშენა 1879 წელს, ეს პროექტი მან დაამთავრა ამ დროს და ეს ტერიტორია გახდა, სადაც იგი ასაწყობებდა და ამზადებდა თავის ღვინოს. საკმაოდ დიდი ტერიტორია, მას ჰქონდა გათვლილი ეს მოცულობა 1 მილიონ ბოთლზე. ესე იგი ისტორიული წყაროები გვეუბნება ყველა ჩანაწერი, რომ ამ ღვინის მარნებში ეტეოდა მილიონი ბოთლი. მას ჰქონდა 3 თეთრი და 3 წითელი სახეობის ღვინო და ჩვენ, ესე ვთქვათ, ბუნებრივია დავიწყეთ, როცა დავიწყეთ პროექტზე მუშაობა, საკმაოდ სერიოზულად შევისწავლეთ ის ისტორიული მასალა და მემკვიდრეობა, რომელიც მოვიპოვეთ და გადავწყვეტ აღგვედგინა ყველაფერი სწორედ იმ ფარგლებში, იმ საზღვრებში და ზუსტად იმ მოცულობებით, რაც მას ჰქონდა 120 წლის წინ. აიქეთ მოძალე. ეხლა ჩვენ ვიმყოფებით უკვე, ესე ვთქვათ, ქარხნის ტერიტორიაზე, სადაც მზადდება ღვინო და ძველდება, ნაწილი კასრების გადაინაცვლებს, ესე ვთქვათ, ღვინის მარანში. ეს გახლავთ სამი სხვადასხვა ტიპის მუხის კასრი, რომელიც ჩამოტანილია საფრანგეთიდან. ერთი არის კანადური მუხა, ერთი არის ფრანგული მუხა და ერთი არის კავკასიაში მოჭრილი მუხა და ქართულ ღვინოებს, ესე ვთქვათ, ვაძველებთ კავკასიური ტიპის მუხაში. საკმაოდ, ესე ვთქვათ, სერიოზული ტექნოლოგიით მიმდინარეობს ეს ყველაფერი. ყავს ძალიან გამორჩეული მეღვინე, რომელიც ჩვენ მოვიწვეთ, ქართული მეღვინე ავსტრალიიდან. იგი ავსტრალიაში მოღვაწეობდა ბოლო 17 წლის განმავლობაში და მსოფლიოს სხვადასხვა ღვინის ქვეყნებში, ლადო ოზუნაშვილი, და მასთან ერთად ჩვენ, ესე ვთქვათ, გვინდა, რომ ავაღორძინოთ ის ძველი უკვე დაკარგული ჯიშები ქართული ღვინის, რომელიც სამწუხაროდ კომუნისტური პერიოდის დროს დაიკარგა. ესეთი გახლავთ თავკვერი, როზე, რომელიც ჩვენ შემოვიტანეთ ბაზარზე, ესეთი გახლავთ შავკაპიტო, საკმაოდ სერიოზული ღვინო, გორული მწვანე, რომელიც, ესე ვთქვათ, ვეფიქრობ, ერთ-ერთი უნიკალური ღვინოა და ბევრი, ესე ვთქვათ, ესეთი ახალი ჯიშები გვექნება, ესე ვთქვათ, ჩვენ პორტფელში. სიმჟავიანი, ძალიან ნაზად და კაფიოდ გამოხატული, როგორც ციტრუსის ტონებით, ასევე ტროპიკული ტონებით. სხეული ძალიან რბილი, მიმზიდველი. დაბოლოება აქვს
ასევე რბილი და სავსე და თავდება ისეთი შეგრძნებით, რომ ეზღვინო რაღაც თითოს გულის დაწყვეტის მომენტის კი არის, რომ კიდე გსურთ ამის სამღვინის დაგემოვნება. დიდებულია თავის გამოხატულებაში, ღირსეულია თავისი ბიოქიმიური სტრუქტურით, ამიტომაც ეს ჯიში იმსახურებს ძალიან ნათელ მომავალს. Და ამ ჯიშის ნათელ მომავალს, აი ამ მეორე ღვინის განსახიერებაში, ცოტა ხანში მოგახსენებთ. თავკვერი, რომლისაგან ჩვენ შევქმნით როზე, დაჯილდოებულია ძალიან სერიოზული და მკაფიოდ გამოხატული კენკროვანი ტონებით. ასევე რბილია, ასევე სავსეა, ხალისიანია თავის სიმჯავიანობით და ძალიან გამოხატული ღვინოა. შავკაპიტო არის, მე ვიტყოდი, რომ ქართული მევენახეობის ერთ-ერთი საოცრება, პლუს იმას, რომ ღვინოს აქვს თავისი ჯიშს აქვს უფრო სწორედ თავისი უნიკალური გამა ტონებისა, გემოვნებისა, მას ვაკეთებთ განსაკუთრებული მეთოდით. ღვინო კეთდება 100% ჩავკაპიტოსგან, დუღდება ველურად მხოლოდ, ანუ იმ მიკროფლორით, რომელიც შემოდის ვენახიდან და ჩვენ არ ვერევით მის დუღილში, რაც სადღაც პაცია რისკებსაც კი აჩენს სამეღვინო პრაქტიკაში. თუმცაღა ველური დუღილი დღეს ისევ დაუბრუნდა პრაქტიკას და ბევრი ამაყობს ამითი. და პლუს ამას ღვინო ძველდება და მწიფდება კავკასიურ მუხის კასრებში, რაც ტერმინიც კი შევქმნით, ამ ღვინოს ქმნის სამ განზომილებიან ქართულ ღვინოს, ანუ ჯიში ქართული, ველური დუღილი, ანუ მიკროფლორა ქართული და პლუს კავკასიური მუხა აძლევს ამ ღვინოს განსაკუთრებულ უნიკალობას. ესე იგი, ჩვენი ღვინოების ქართული გამა არის შექმნილი ქართული, ენდემური აბორიგენული ჯიშებისაგან და აღმოსავლეთ საქართველოს აბორიგენული ჯიშებისაგან. რა განსხვავება აღმოსავლეთ საქართველოს აბორიგენულ ჯიშებს შორის და ქართულ ჯიშებს შორის? ეს სამი ჯიში, რომელსაც ვახმებ ჩვენ ქართულ ჯიშებს, არ არის კომერციული მასშტაბით მოცემული დაუშვათ სხვა რეგიონებში აღმოსავლეთ საქართველოში, არამედ იზრდება მხოლოდ ქართლში. რაც შეეხება რქაწითელს და საფერავს, ეს უფრო ფართოდ კულტივირებული ჯიშებია, ისევე როგორც კახეთში, ასევე ქართლში, ანდაპირიქით ქართლშიც და კახეთშიც. გვხვდებიან სადღაც სამხრეთ საქართველოს რეგიონებშიც. ქაწითელი მუხრანში გვაძლევს ასევე აბსოლუტურ განსხვავებულ თვისებებს. საფერავი უფრო ნაზია, უფრო ჰარმონიულია, უფრო ელეგანტურია ამ რეგიონში, მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს დიდებული კახური საფერავები. მუხრანის საფერავს საერთოდ განყენებული თვისებები აქვს მის დეგუსტაციაში. ესე იგი, მუხრანმა თავიდან დაიწყო ჯიშური გამით, რომ გვეთქვა და გაგვემართლებინა ის მისია, რაც დავისახეთ წინ, რომ ყოფილიყავით ქართული ჯიშების ერთ-ერთი აღმდგენი ცენტრი, ქართული ჯიშების გამაცოცხლებელი ცენტრი და რომ მომსახურებოდით აი იმ თითქმის გადაშენებამდე მისულ ზოგიერთ ქართული ჯიშებს, მინდა აგერ აღდგენილი მტკიცება წარმოგიდგინოთ ახლა. ეს არის შატო მუხრანის ორი რეზერვი, რომელიც დამზადებულია გორული მწვანისაგან, თეთრი, და შეგვიძლია რომ გეტყოდით გორული მწვანის უფრო გაცოცხლებულ, უფრო ასე ვთქვათ, აღზევებულ როლს, არ მარტო ჩვენს კომპანიაში, არამედ სასახელოდ მთელი ჩვენი ქვეყნისთვის გაჩვენებით, აი ეს არის ის ღვინო. ღვინო, რომელიც ასევე იმიდგომით არის დამზადებული, რა მიდგომაც გესაუბრეთ წეღან შავკაპიტო შემთხვევაში. ჯიში არის ენდემური, ადგილობრივი აბორიგენული ქართლისთვის, დუღილია გაკეთებული ველურად და მომწიფებულია კავკასიურ კასში. ანუ ეს ღვინოც აბსოლუტურად ადგილობრივი, აბსოლუტურად ორიგინალურია, აბსოლუტურად უნიკალურია, როგორც ქართლის რეგიონისთვის, ასევე მე ვიტყოდი ქართული მეღვინეობისთვის. იგივეს ვერ ვიტყვით საფერავზე, რადგან საფერავი, ეს ჩვენი წითელი რეზერვი, რომელიც ადდება საფერავის ყურძისაგან, საფერავი, როგორც აღვნიშნეთ, უფრო აღმოსავლურ საქართველოს ფენომენია.
და ვერ ვიტყვით ასევე იმას, რომ ეს ღვინო წითელო ფონდა ხოლმე კავკასიურ მუხაში. აქვე მინდა გადავიდე კიდევ ორ სასმელზე, რომელიც მზადდება შატო მუხრანში და მე დავიწყებდი ჩვენი სახელოვანი ჭაჭით. ეს ჭაჭა იხდება სამჯერ, ანუ სამჯერ ხდება მისი დისტილაცია. ეს ანალოგს გავავლებ ირლანდიურ ვისკისთან, დავუშვათ, რომ სპირტიანებს ამრგვალებს გემოში და უფრო რბილსა და ადვილად მისაღებს ხდის მომხმარებლისათვის. და პლუს კიდევ წარმოსვი ჩვენეული ხელწერა, რომელსაც ალბათ მომიტევებთ და დავიტოვებთ ჩვენთვის. Ну, ჭაჭას, ესე იგი, მაღალ ალკოჰოლურ სასმელებიდან გვერდზე უდგას ჩვენი ძალიან მართლა ლამაზი სასმელი, დამზადებული მუსკატის ჯიშიდან. Мускат что-то уцнаური ისტორია აქვს შატო მუხრანში. ის მოხდა როგორც მოხდა ჩვენს ვენახებში, როგორც ასე ვთქვათ, საერთაშორისო რჩევის საფუძველზე. გვინვარი დამზადებული კლასიკური, მე ვიტყოდი, პორტოს, მადერის მსგავსი ტექნოლოგიით. ყურძენი იკრიფება, ხდება მაცერაცია კანთან, დაჭრილი დურდოსი და მხოლოდ მას შემდეგ, რაც დავინახავთ წამოდუღების, ველურად წამოდუღების ნიშნებს, ხდება მისი შემაგრება აი ამ ჭაჭის მასალით, რომელიც ეგან გაჩვენებ. Და ხდება ამგვარად დუღილის გაჩერება. Ანუ ჭაჭა და ჯიში მუსკატის ეს ქართულ უცხოური სინერგია მშვენივრად მუშაობს აი ამ პროდუქტში. ამით უნდა დავამთავრო მუხრანის ღვინოების წარდგენა. კიდევ ერთხელ მინდა ყველა წინ თქმულს, დანარჩენ თქმულს დავამატო, რომ მუხრან ყოველთვის მომსახურება ქართული ჯიშების უნიკალობის, ამ ქართული ლეგიონის უნიკალობის, მისი ბუნებრივი პირობების წარმოჩინებას, კიდევ ერთხელ ხაზი გასმას. ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ დავარღვევთ ქართველთა ქართული ღვინოთა ტრადიციულობას, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი გზა არ არის ქროში მეღვინეობა ჯერჯერობით, მაგრამ ეს თანამედროვე ქარხანა მარანი შეიძლება ჩაითვალოს, რომ არანაკლები იარაღია ხელში, რომ სარსახად გაუცვათ ხაზი ჩვენი ჯიშების აბსოლუტურად უნიკალურ თვისებებს უკვე შემდგა პროდუქტებში. აქვე მინდა გისურვოთ ყოველივე საუკეთესო და მინდა გისურვოთ ის, რომ მრავალ წელს მრავალი წარჩინებული მუხრანის ღვინო დაგილიოთ. გაგიმარჯოთ. Everything that we're doing here is with aspiration. ყველაფერი ის, რასაც აქ ვაკეთებთ, ვცდილობთ მაქსიმალურად იყოს მიახლოვებული პირველ საწყის, როგორც 100 წლის წინ იყო. შატო მუხრანი არა მარტო კულტურული და ისტორიული ღირსშესანიშნაობა, არამედ ბიზნეს ზონაცაა. ივანე მუხრან ბატონმა წლების წინ შეძლო, რომ ეს ადგილი საქართველოს მნიშვნელოვან კულტურულ ზონად ექცია. ჩვენ გაერთიანებული ძალებით მინდა აღვადგინოთ ყველა ის ობიექტი, რომელიც წლების წინ ფუნქციონირებდა. White wine with milk to our patria.